გიორგი მაისურაძის რუბრიკის ჰემოკის დროა ჩვენს ეთერში. გიორგი ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება ძალიან საინტერესო ამბით და საინტერესო სტუმრებით. გიორგი, დილამშვიდობ. დილამშვიდობის, გიო. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. დღეს ჰემოკის რუბრიკა უჩვეულო ფორმატში იქნება. გადავწყვიტე რომ 14 თებერვალთან, ანუ სიყვარულის დღესთან დაკავშირებით ჩაგერთოთ Window Project-ის ახალი ვიტრინიდან, რომელიც სწორედ ამ თემას ეხმიანება. თქვენ ხედავთ ახალ ექსპოზიციას, ეს გახლავთ მხატვარ გელა წულაძის ნამუშევარი, ფერწერული ტილო და მის წინ დიზაინ ობიექტები, რომლის სახელწოდებაც არის Throne of Love, ქართულად იქნება როგორც სიყვარულის ტახტი და მინის ზედაპირზე თქვენ ხედავთ ორ გაყოფილ გულს, რომლებიც წარმოადგენენ ბრძოლაში სიყვარულით გამარჯვების სიმბოლოს. დღეს ჩემი სტუმრები არიან Window Project-ის დამფუძნებელი გალერისტი თამუნა ღვაბერიძე და მხატვარი გელა წულაძე. პირველი კითხვით გადავალ თამუნასთან, მინდა რომ მოგვიყვე როდის გაჩნდა ამ ნამუშევრის და კონკრეტულად ამ ვიტრინის შექმნის იდეა და ზოგადად ვიტრინის კონცეფციის შესახებაც რომ გვესაუბრო. გამარჯობათ. ეს არის გელა წულაძის რიგით მეორე ვიტრინა, რომელიც არის ვარიაცია სულებზე ამ ჯაჭვის ნაწილი. ჩვენ პირველი ვიტრინა გავხსენით აგვისტოში და შემდეგ დაემთხვა ისე რომ ეს გულები და სიყვარულის თემა მეორე, როდესაც ქონდა უკვე დაგეგმილი, დაემთხვა ისე რომ ზუსტად დღეს 14 თებერვალს ვალენტინობის დღეს რაღაცა გავახარეთ მე მგონი ქუჩით მოსიარულეობით. საერთოდ ვიტრინის კონცეფცია თქვენ იცით არის, ეს არის ხელოვნება საჯარო სივრცეში და მე ვთვლი რომ ალბეთ დღეს ამ სიტუაციაში ძალიან გამოსადეგია, რაღაც და ყველაფერი დახურულია და ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ დროს მხოლოდ 9 საათამდე რა თქმა უნდა გამოვიაროთ და ვნახოთ რაღაც ახალი ლამაზი. ძალიან კარგი. გადავალ კითხვით გელასთან. გელა, დიდი მადლობა, რომ დღეს ხართ ჩემი რუბრიკის სტუმარი. დიდი ხანია მინდოდა თქვენთან ინტერვიუს ჩაწერა და მიხარია, რომ ესეც დღეს შევხვდით ერთმანეთს. მაინტერესებს, რა გახდა ამ ნამუშევრის შექმნის ინსპირაცია და ზოგადად ხელოვანისთვის რამდენად მნიშვნელოვანია გალერეის გარეთ ესეთ ხალხმრავალ და საჯარო სივრცეში ნამუშევრის გამოფენა. გამარჯობა პირველ რიგში თქვენ მაყურებელს მივესალმები. დღეს დილას მიც უკვე გვიყურებს და შეყვარებულები არიან, ერთმანეთს უთხრან მე შენ მიყვარხარ. დღევანდელი დღე ესე დაიწყოს. რაც შეეხება ვიტრინასთან დაკავშირებით, ეს ისტორია ვიტრინებთან საერთოდ მე ურთიერთობა დამეწყო უკვე ნიუ-იორკში 1994 წელს. პირველი ვიტრინებზე ვიმუშავე ბარნეზ არის ეგეთი დიდი უნივერმაგი ცნობილი მეხუთე ავენიუზე და მე-14-ზე და მათთან გავაკეთე ზუსტად ამ თემაზე, დღევანდელ დღეზე, შეყვარებულების თემაზე. ეს ვარიაცია სიყვარულზე იყო მთლიანად ამ ვიტრინების ნამუშევარი. ამის შემდეგ ეს ვარიაცია სიყვარულზე მე გადმოვიტანე უკვე 20 წლის მერე ბათუმში. და ვიცით ბათუმში ხანდაკებები რო არის გულებით, ეს არის იმ ბარნეზის ვიტრინების გამეორება, ოღონ უკვე ხანდაკების ფორმაში და ყირამალა და ასე სხვადასხვა ხანდაკებები, რვა ხანდაკებაა ბათუმში და ეს სიყვარულის თემა ესე მომზდევს გაგრძელება არის ნიუ-იორკიდან ბათუმში, ბათუმიდან დღეს თბილისში. თბილისში ამ ვიტრინას რაც შეეხება არის კამუფლიაჟის თემაზე და კამუფლაჟი საერთოდ დაიწყო პირველი მსოფლიო ომის დროს საფრანგეთ-გერმანიის ომში და სამხედროებმა თხოვეს მოწინავე მხატვრებს დაეკეთებინათ ეს კამუფლაჟი და სხვათაშორის ეს კამუფლაჟი კუბისტებს პირველი ნამუშევრები იყო კუბისტების, პიკასოსი, ბრაკის და ასე შემდეგ და ამ კამუფლაჟს ესეთი ხელოვნები, დიდი ხელოვანების დასაწყისი აქვს. დღეს გადმოვიტანე ეს კამუფლაჟი არის ქიპ კამუფლაჟ და ესეთი
ტექსტიც მოსდეს, ჩვენ ომში ვართ, მტერი იდენტიფიკირებულები დადგენილია, ბრძოლის მეთოდები შესწავლილია, კამუფლიაჟი უკანასკნელი და საბოლოო ეტაპია, საბრძოლო ტაქტიკისა აუცილებლად გამარჯვებამდე მიგვიყვანს, სიყვარული გაიმარჯვებს. ძალიან საინტერესოა. გელა, აუცილებლად უნდა გითხოთ ნიუ-იორკში გატარებული პერიოდის შესახებ. კერძოდ, ნიუ-იორკის საკულტო სასტუმროში, ჩელსიში ცხოვრობდით, სადაც არაერთი ლეგენდარული ადამიანი ბინადრობდა, მათ შორის ენდი ვორჰოლი, დევიდ ბოუი, მარლენ დიტრიხი და ედიტ პიაფი. და როგორც ვიცი, ერთ-ერთ ნომერში დაიტანეთ ჯეიმს ჯოისი და ბობ დილანიც, მე მგონი. ყველა თითქმის. ერთ-ერთ ნომერში ქართული კალიგრაფია დაიტანეთ, ამის შესახებ რომ მოგვიყვეთ. ნიუ-იორკში რომ ცხოვრობდი, შემთხვევით მოხვდი ამ სასტუმროში და თვითონ იდეა და კონცეფცია მომეწონა და ამიტომ რაღაცნაირად დავმეგობრდი ამ დირექციასთან, დირექტორთან, იმათ მათ შემიყვარეს, როგორც ფრანგ ქართველი, მათთვის ერთ-ერთი პირველი ვიყავი მათ მოცხოვრებლებში და ვეძებდი ბინას ნიუ-იორკში გადასასვლელად და მომშემომთავაზა დირექტორმა ერთ-ერთი ოთახი, რომელიც იყო 303 და მან ცხოვრობდი 3 წელი. იქვე მუშაობდი, იქვე სახელოსნო მქონდა, მე თვითონ სასტუმროს ქვემოთ პატლებში ცეხები ჰქონდათ, ესე ვთქვა, სახელოსნოები ხის და მათ ვაკეთებდი და სხვათა შორის პირველი სკამები, ეს დრონები რაც არის, გავაკეთე იქ და ერთ-ერთი დრონი დგას ჩელსი ოტელის ლობიში. ეს ორი სკამი, რა თქმა უნდა, მიხვდებით, რომ ერთი ქალის და ერთი კაცის შეყვარებულების სკამებია. ძალიან ლამაზი ნამუშევარი არის და რადგან სახელოსნოს თემას შევეხეთ, კითხავთ თქვენი ამჟამინდელი სკოლა სახელოსნოს შესახებ, რომელიც როგორც ვიცი ბათუმში 39 სართულზე მდებარეობს და აქვე კითხავთ ილიას დანევიჩის თანამედროვე ხელოვნების ცენტრის შესახებ. მოკლედ თქვენი ამჟამინდელი პროექტების შესახებ რომ მოგვიყვეთ. სანამ ამჟამინდელ პროექტებზე გადავალ, კიდე ერთი დეტალი სიყვარულთან დაკავშირებით, აი ეს დროშა, საქართველოს დროშა, მე დავხატე 2013 წელს და ესეც აი ამ სერიაში გადის, სიყვარულის სერიაში. რაც შეეხება მომავალ პროექტებს და დღევანდელ პროექტებს, რაზეც მუშაობ, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია ჩემთვის, ისევ სიყვარულთან დაკავშირებულია, ეს არის თავისუფლების სიყვარული. ეს არის რეპლიკა ნიუ-იორკის თავისუფლების ქანდაკების, რომელიც აუგუსტ ბარტოლდიმ დადგა 1899 წელს და დღეს 21 საუკუნეში ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ საქართველოსი იდგეს თავისუფლების ქანდაკება. ეს თავისუფლების ქანდაკება, მე დიდი ხანი ამას ვაკეთებ, 86 წლიდან მუშაობ ამ კონცეფციაზე და ამ პროექტის ინჟინრები არიან RFR, პიტერ რაისი. პიტერ რაისი იყო სიდნეის ოპერის ერთ-ერთი ინჟინერი, პირამიდა, ლუვრის პირამიდის ინჟინრები, სტად დე ფრანს, საფრანგეთის პარიზის სტადიონის და ასე შემდეგ დიდი ინჟინერები არიან, მათთან ერთად შევასრულე ეს პროექტი, რომელიც არის ზღვაში, წყალში დგას, 51 მეტრია, დაუჟანგავი მეტალით და ეს არის ერთ-ერთი პროექტი, რომელზეც ახლა კონკრეტულად მუშაობ და მინდა, რომ საქართველოს შევთავაზო ესეთი მონაწილეობითი, ფინანსური მონაწილეობით, ყველა მონაწილეობას მიიღებს. რაც შეეხება ილიას დანევიჩის ცენტრს, ეს ერთ-ერთი კიდე პროექტია, რომელზეც ორი წელია მუშაობ და თბილისის მერიას და ბატონ კახიკალაძის შემთავაზე, რომ დოქებში იქნებ ყოფილიყო ილიას დანევიჩის თანამედროვე ხელოვნების ცენტრი, რომელიც ჯერჯერობით პროცესია და ნახოთ ერთ დღეს ამას ექნება სასვალება დაიძრას. ასევე მისი მეორე ნაწილი არის ბათუმში, რომელიც ფილიალი დავარგოთ, მოგეთ ესე, ილიას დანევიჩის სახელობის ცენტრის. ილიას დანევიჩის პირველი ამაგარდული ჯგუფი სერკო 41 გრადუსი. ეს იყო თბილისის პარალელი. და ასევე ბათუმიც 41 პარალელზე, ოღონ 41 მერიდიანზე. ეს ორივე ერთად. Ну, а ეს კონცეფცია ამ ილიას დანევიჩის თანამედროვე ხელოვნების ცენტრზე.
გელა, მინდა წარმატებები გისურვოთ. ნამდვილად ძალიან საინტერესო პროექტები არის და გამიხარდება თუ მალე განხორციელდება. მე კი გადავალ შეკითხვით თამუნასთან. და თამუნა, რომ გითხრა სამომავლო ვიტრინის შესახებ, რა იგეგმება? ეს ვიტრინა იქნება 20 მარტამდე. ხოლო 20 მარტის შემდეგ გეგმავთ ანდროსემეიკოს ვიტრინას საჯარო ხელოვნების სივრცეში. და რა თქმა უნდა, აუცილებლად შეგატყობინებთ და გავაკეთებთ ანონს დღემდე. ჯერჯერობით ეს შემიძლია მხოლოდ გითხრა, იმიტომ რომ ვართ ახლა დამუშავების პროცესში თვითონ კონცეფციაზე, რას წარმოადგენთ, მაგრამ უკვე არჩეული არტისტის კონკრეტულად. მაური. მადლობა თამუნა. მე კი გეტყვით, რომ სიყვარული ბრძოლაში ნამდვილად გარდაუვალი გამარჯვების სიმბოლო არის. გისურვებთ ბედნიერ სიყვარულის დღეს და დაგემშვიდობებით.